Diakh მხოლოდ არ დაიდარდოზე და ყველგან იქ სადაც საქართველოა და მე დავამატებდი ყველგან იქ სადაც ინტერნეტია მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ საღამოს 10 საათამდე დღეს ჩვენ ერთად ვიქნებით თუმცა დღეს პარასკევია და სწორედ ამიტომაც 5-ზე რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად და დღეს საოცარი სტუმარი გვყავს ყველასათვის საყვარელი ქალბატონი პოზიტიური ქალბატონი ქეთი ციკლაური მოგესალმებით სასიამოვნოა მადლობა ასეთი წარდგენისთვის მოგესალმებით მეგობრებო მეც მოგესალმები და პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის ძალიან გამაახარა თქვენმა სტუმრობამ და ძალიან მომეწონა ის ახალი ვერსია ყველასათვის ნაცნობი და საყვარელი სიმღერის რომელზეც უკვე სატელევიზიო პრემიერა შედგა და ჩვენს მუსიკალურ ბაზაში თავისთავად უნდა იყოს ექსკლუზივის სახით და ძალიან ჩევანია მადლობა თქვენ და აქვე აი ალბომიც მაქვს მეგობრებო ძალიან საინტერესო და ამ ალბომზეც მინდა დღეს ჩვენს გადაცემაში ვისაუბროთ თუმცა დღევანდელ ჩვენს გადაცემას დავიწყებ ბატონ თემურ ციკლაურს ვახსენებ იმიტომ რომ ის არაერთხელ იყო ჩვენი ტალღის სტუმარი ჩვენ მას ძალიან კარგად ვიცნობთ გვიყვარს მისი პიროვნება გვიყვარს მისი სიმღერები მისი შემოქმედება როგორია როცა არწივის თემურ ციკლაურის შვილი ხარ აი მაინტერესებს იმიტომ რომ დღეს ფაქტობრივად თქვენი სტუმრობა უკავშირდება ყველაფერი თავისთავად მის შემოქმედებას ვინაიდან სიმღერის პრემიერაც ეს არის მისი სიმღერის ახალი ვარიანტი და ისედაც გასაგებია. და ის რაღაცა გარკვეული სიმღერები, რომელიც დუეტად იყო წარმოდგენილი და შემდეგ უკვე ალბომში სოლო. და მისი სოლო სიმღერაც მანამდე კი ძალიან ბევრი, ანუ ადრეც გამიკეთებია მის სიმღერები მოკლედ. რა ვიცი, მისი შვილობა ძალიან ბევრის მომცველია, მინდა გითხრათ თაკო, რა თქმა უნდა, ბავშვობიდან დაწყებული, დღევანდელი დღით დამთავრებული, უამრავი ემოცია, უამრავი რაც დეტალი, რა ვიცი, ესე ორი სიტყვით ვერც გადმოვცემ ხოლმე, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ეს არის უდიდესი სიამაყის გრძნობა, ბედნიერების გრძნობა, რომ ასეთი მამა მყავდა და ასეთი მშობლები მყავს, დედიკოს. გუსურვებ კიდე მოვიკითხოთ ჩვენი ეთერიდან, დიდი ხანი იყოს ჩვენთან ერთად და სიამაყის გრძნობა და რა თქმა უნდა, ეს არის უდიდესი ცხოვრებისეული სკოლა, არა მხოლოდ პროფესიონალური თვალსაზრისით, არამედ სუფთა ესეთი ადამიანური თვალსაზრისით, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ იყო ბრწყინვალე შემოქმედი, мама იყო ძალიან ბრძენი ადამიანი, ძალიან საინტერესო პიროვნება, რომელთანაც საუბარი და ურთიერთობა იყო, ეს კიდე ცალკე სამყარო და ცალკე ბედნიერება. სხვა ბედნიერება, კი ბატონო, გეთახმებით. და რა ვიცი, ძალიან მაკლია მაგ მხრივში მართლა. ყველას დაგვაკლდა, თუმცა თქვენ ალბათ კიდევ კი, რა თქმა უნდა, მე მესმის, რომ აი ეს ძალიან ენატრება ხალხს, აი ეს მისი ენერგეტიკა, რომელიც სცენას მოაკლდა ნამდვილად და საქართველოს ეს მისი იდეოლოგიაც კი, ასეთი დიდი პატრიოტიზმი და დიდი სიყვარული თავისი ქვეყნისადმი, რომელიც ნამდვილად ბრწყინვალედ ჰქონდა გამოხატული, განსაკუთრებით შემოქმედების ბოლო პერიოდში და ეს რა თქმა უნდა ძალიან ენატრება ხალხს და უნდა კი ენატრება თუნდაც ჩვენი ტალღიდან გამომდინარე შემიძლია თამამად აღვნიშნო რომ ყოველ საღამოს თითქმის არა ყოველ საღამოს თხოვნების განმავლობაში ერთ-ერთი ესეთი მოთხოვნადია მისი შემოქმედება რომელიც ყოველთვის ახსოვს ხალხს უყვარს და სიამოვნებას იღებს ყოველდღიურად აი სიმღერებით მესმის კიდევაც ეს მაგრამ მაინც რა ისეთი მადლიერების გზნობა მაგვერა გიხწერთ რომ ასე უყვარს ხალხს და არავიწყდებათ. საოცარია როცა ესეთი мама ყავს. მე ესე ვიტყოდი და შესაშურიც კი არის. კი, რა თქმა უნდა და მინდა გითხრათ ეს მომენტები, რა თქმა უნდა, იყო ცხოვრებაში. მესმის, რა თქმა უნდა, იმ ადამიანების შეიძლება თეთრი შური ჩურდა ვიღაცას, შეიძლება სხვანაირადაც, მაგრამ ნამდვილად გასაგებია ეს მომენტი, იმიტომ რომ არაორდინალური პიროვნება იყო ყველანაირად გარეგნობით, ადამიანური თვისებებით, მამაკაცური თვისებებით. ჩემთვის დღემდე რჩება ზე თვისებებით დაჯილდოებული ადამიანი და სამწუხაროდ, როცა ვიყურები ირგვლივ ვერ ხედავ ბატალს. არა იმიტომ რომ ჩემი მამიკო ადამიანატრება და მიყვარს კეთახებით სწორედ გამიგეთ იმიტომ რომ ნამდვილად შემიძლია შედარების უნარი მაქვს და გააზრების და ვხედავ რომ ძალიან ცოტაა თულია თუნდაც ისეთი გალანტური იყო ქალბატონების მიმართ მისი დამოკიდებულება ყოველთვის საოცარი იყო ყურადღებიანი ადამიანი მეგობარი ნუ ეხლანდელ თაობაში კიდევ ალბათ უფრო რთულია Okay. I from Matt Taubas, I'm training Shoblabis Taubas, conduct get him persona that conduct out that I said persona vida. I said it was a baby conduct bears that Revandel Taubashim shades Labaris and very that the Vitimagram Ravitsi. Sometimes there's two saponelia, so Palaperi Tadiko. Shelba said he must have to Bravo Turtulia, Namdula Timitor, Namdula Gamarcholia Damiani or Mamada. შეიძლება ეგ მომენტია რომ ჭრდილავს მე რაღაცებს და ვეღარ ხედავ. მის ხსოვნის აპატივსაცემად ჩაიწერა მეტლე, ხო მასია. ანუ ეს არის ერთ-ერთი პირველი სიმღერა, ხო მისი გარდაცვალებიდან, ასე ვთქვათ. მის ხსოვნის აპატივცემულოდ ჩვენ ჩავატარეთ ორი კონცერტი. შარშან ჩატარდა ქუთაისში და თელავში. ამისთვის დიდ მადლობას უხდით კულტურის სამინისტროს და ველოდებით რომ კიდევ იქნება დაფინანსება და ძალიან დიდი სურვილი არის მსმენელი და თემურის თაყვანისმცემლებიდან რომ ჩატარდეს ეს კონცერტები და მედოვნებთ რომ კიდევ მოხდება მაგრამ მანდ მე შევასრულე ჩემი რეპერტუარიდან სიმღერა და მე და ესეთი მომღერალი არის შესანიშნავი ბიჭი გიორგი კიკონიშვილი რომელიც მამას რეპერტუარზე გაიზარდა და ცოტაშორის ძალიან უგავს ხმა მამას. და ჩვენ შევასრულეთ დუეტი, რომელსაც მღეროდნენ დედა და მამა ჩემი ოცნების ცაზე დაფრინა. მაგრამ მამას რეპერტუარიდან ნამდვილად არაფერი მიმღერია და უკვე როდესაც მოვიდა დრო უკვე როცა შესრულდა 1 წელი მისი წასვლის შემდეგ რაც ფიქრობდი ამაზე რა თქმა უნდა მანამდეც და ვეძებდი რა მომიხდება უფრო მისი რეპერტუარიდან და რატომაც ამ სიმღერაზე შევჩერდი ძალიან მომწონდა არ ვიცი რანაირად მოხდა სიმართლე გითხრათ იმიტომ რომ ეს საკმაოდ დიდი ხნის სიმღერა ეს არის ბორის შხიანის სიმღერა მამას უახლოესი მეგობრის ივერიელის ასევე და ძალიან უყვარდა მსმენელს ეს სიმღერა მამას შესრულებით ტექსტი არის ნინო ველჯანაშვილის და ნუ ჩემ შემთხვევაში ახლა ახალი არანჟირების ახალი ვერსია გამიკეთა ბორიკო ხოშხიანმა საოცრად გააკეთა შესანიშნავად და აი რატომღაც ხო მას ვიძახოდი რომ ადრეც ხო მოსმენილი და ვიცოდი ეს სიმღერა კი მომწონდა მაგრამ არ მახსოვს არ მახსოვს აი ჩემში რომ ესეთი რაღაცნაირი ემოციები დაბადებულიყო უნდა მართლა გეუბნებით აი როდესაც დავიწყე მისი რეპერტუარის მოსმენა ძალიან რთული იყო სხვათა შორის იმიტომ რომ ხშირად ხდებოდა რომ ვრთავდი სიმღერას უსმენდი და მე ვეღარ უძლებდი და ვთიშავდი იმიტომ რომ ძალიან ძიმე იყო ემოციურად ну მაგრამ ისედაც და ასედაც ხო ვიცი რეპერტუარი და ვფიქრობდი ну პატრიოტული ლირიკა ნამდვილად ძალიან იქნებოდა უცნაური და აბსურდულიც კი ხო ვარ ხალი სულ სხვა სტილისტიკაში ვმუშაობდი და თან ну ამხელა დიდი ბუმბერაზი ადამიანი რო ასრულებს და უცებ მე მის სიმღერას მღერი რა ვიცი მოკლედ ანუ საბოლოოდ მაინც თქვენიერად გადაწყვეტილება ის რომ ეს იქნებოდა მეტალე. არ მომივიდა ესე ახლოს ჩემ გულთან, გონთან, ემოციასთან. არაფერმა არ მითხრა ეს რაღაცა ტონი. აი ამაზე რატომღაც მქონდა ძალიან დიდი რეაქცია. თუმცა მესმოდა რომ აი ეს არის ქალაქური ჟანრი, მანამდე არ მუშაობდი ამ ჟანრში, უფრო პოპ და რაღაც სინთეზური ჟანრი, რაღაცა შოუსთან ერთად. თქვენ ძალიან კარგად ცეკავთ აქ. დიახ და ნუ მართლა ცოტა შორს ვიყავი ასეთი სტილი ტიკიდა და აი მაინც ამაზე შევჩერდი. ნუ მე დავიწყე ფიქრი, როგორ შეიძლება გაკეთდეს, რომ ოდნავ ახალი ჟღერადობა მივცეთ ამას, ხო არ შეიძლებოდა იგივეს სიმღერა და ეს რა თქმა უნდა ბორიკომ გააკეთა საოცრად ისეთი მადლიერი ვარ მისი, იმიტომ რომ გავიგე პირველად აი ეს ვერსია, რომ შემოთავაზა ეს ფონოგრამა გაკეთებული, მივხვდი რომ აი ეს არის, იმიტომ რომ მინდოდა დიდი პატივი. და ის სწორი გადაწყვეტილება მიიღეთ ის რომ რა თქმა უნდა გადაწყვეტილებას და აი ეს რაკურსი ამ სიმღერის რომ მაინც შევინარჩუნეთ ახლოს სტილისტურად, ხო? ამ სიმღერასთან მოახლოვებული და ქალბატონზე მორგებული და რაღაც ახალი ჟღერადობა არის მაინც მედროვე გერები და რა ვიცი მე ბენიერი ვარ რომ ეს მოხდა და ძალიან მოეწონა მსმენელს. დღემდე ისეთ კომენტარები არის ამ სიმღერაზე რომ ვარ უზომოდ ბენიერი და ძალიან მადლიერი რომ ასე დადებითად მიიღო მსმენელმა და გამოხატავენ არა მხოლოდ მამას სადმი პატივისცემას, სიყვარულს, მონატრებას არამედ მე ძალიან კარგ ხო სიტყვებს მეუბნებიან და მადლობ. თქვენ მადლობა კიდევ ერთხელ და აქვე ალბომის თემასაც შევეხოთ, სანამ სიმღერას გავაჟღერებდეთ და დაგემშვიდობებოდეთ. ამ ალბომში 14 სიმღერა არის წარმოდგენილი, თუმცა რაც ყველაზე ცუდია ის არის რომ ეთერს მიღმა თქვენ აღნიშნეთ თუ ეს გაყიდვაში არ არის. ნუ ეს ჩემია. აი ასე შეგშურდეთ ხალხო. იმიტომ რომ ნელ-ნელა ეტაპობრივად ის სიმღერები რომელიც ჩვენს მუსიკალურ ბაზაში არის, ეხლა მე ნახე რომ ჩვენ გვაქვს თქვენი შესრულება და ორი სიმღერა ბაზაში, ეს არის მომენატრები და პირიმზე. მომენატრები ეს არის საკმაოდ მოთხოვნადი, მინდა გითხრათ, ბატონო. კლიპი იყო ამ სიმღერაზე, ისიც საკმაოდ მოთხოვნადი იყო, სადაც ემორცხილაძის სიმღერა ძალიან მიყვარს ეგეც, ხო. ამ დისკში შესულია თაკო ის სიმღერები, რომელიც აი ჩემი ესეთი გზის მანძილზე ეტაპობრივად რაღაცებს წერდი. ძალიან ბევრია სხვა შეს როგორც მე გითხარით. იქ არის მამას და დედას დუეტი, შენ დაგბრალდება, რომელსაც ღეროდნენ, სოლო ვარიანტად გაკეთებული ესეთი რემიქსი გავაკეთე, ზურამ ახნიაშვილმა გამიკეთა ფრიად კარგი ვერსია, მე ასე ვფიქრობ. არის ასევე იასამანი, რომელსაც мама ასრულებდა, ასევე მისი რეპერტუარიდან არის. უბრალოდ ეს იყო რუსულად ეს სიმღერა. და თინა ანაცუშულმა გამიკეთე შესანიშნავი ლექსი ქართული და ეს ჟღერს მამას სოლო კონცერტზეც მაქვს შესრულებული ეს სიმღერა და ძალიან ლამაზი მელოდიური სიმღერა, ეს ჯემალ სეფიაშვილის სიმღერა გახლავთ. და რა ვიცი ეს კარგი სიმღერები არის და ვფიქრობ რომ ეს სიმღერები ნამდვილად ძალიან საინტერესო, ასევე ბორის ხიანის სიმღერა იქ არის ჯქარა, ასე ქვია, ძალიან საინტერესო სიმღერა და რა ვიცი თუ მოასმენინებთ აუცილებლად თუმცა რაღაცა გარკვეული პერიოდი ერთი თვე მაინც დაუთმოთ მეეწლეს და შემდეგ უკვე ეტაპობრივად შეგვიძლია ამ ალბომიდან შევიტანოთ ის სიმღერები რომელიც ჩვენმა მსმენელმა თუნდაც გაუხარდებათ რომ იქნება ჩვენს მუსიკალურ ბაზაში მოითხოვენ და ისე ამოვნებენ. და სანამ დაგემშვიდობებოდეთ, ორი-ოდე სიტყვით თქვენი გეგმების შესახებ, ანუ კიდევ გეგმავთ თუ არა мама თქვენის სიმღერებიდან, არქივიდან. მით უმეტეს ახლა ძალიან დიდი სტიმული მაქვს, ვინაიდან ეს დადებითად მიიღო. საოცარი კომენტარები. კი, და დადებითი გამოხმაურება, ხო, იცით რა, ნამდვილად სარისკო იყო, იმიტომ რომ შესაძლო ვარიანტი იყო რომ არ გამოსულიყო ეს რაღაც იმპულსი კარგი და საერთოდაც არ მიეღო ხომ მსმენელს და რადგან ესე მოხდა, ახლა ვფიქრობ რაღაცა რა თქმა უნდა კიდე ალბათ უკვე შერჩეულიც გაქვს, თუმცა საერთოდ არ გეტყვით. თუმცა მე დარწმუნებული ვარ, შემდეგი სიმღერის ექსკლუზივიც აუცილებლად არ დაიდარდოს იქნება, ასე რომ კი ბატონო. და რა ვიცი, ისედაც ბევრი გეგმა გვაქვს, მთავარია იყოს მშვიდობა და საქართველოში, უკრაინაში და ზოგადად მთელ პანდემიაც იმედია დასრულდება და ისევ შეუდგებით ჩვეულ საქმიანობას და ამ იმედით ვართ ყველა მომღერალი, მუსიკოსი, მსახიობი, იმიტომ რომ მე ვფიქრობ ამ პანდემიამ ძალიან დიდი ზეგავლენა ყველაზე მეტად ჩვენზე მოახდინა. კი ფაქტობრივად იყო პანდემიის სახით ერთი ომი, შემდეგ მეორე ომი შეიცვალა და რთულია ნამდვილად და ყველა ველოდებით რომ იქნება ლაღი და მშვიდი ცხოვრება. თქვენ წარმატებებს გისურვებთ, უმრავლესი მადლობა დაპატიჟებისთვის და შევხვდებით კიდევ. მადლობა თქვენ პოზიტივისთვის და ის რომ ესეთი უშუალო და ძალიან პოზიტიური, მხიარული ქალბატონები ბრძანდები და ჩვენ ცეკვის თემასაც შევეხეთ და მაინტერესებს აი იგივე შოუს თემას, რომელიც მე პირადად ძალიან მიყვარს და ასევე თუ შეიძლება რომ საომავლოდ თქვა ველოდოთ თქვენი მხრიდან იგივე ფორმატში წარმოდგენილს თქვა როგორც ჩვეულებსმენელი. ამას ვფიქრობ სხვათაშორის შეიძლება ცოტა, ну, რაღაცა სხვა სტილისტური რაღაცა ნიშანთვისებებით იყოს, მაგრამ მინდა რა თქმა უნდა ეგეთი პროგრამა პირადად ჩემი, რაც მე ვთქვათ მიყვარს რაღაც და რა სტილშიც მღეროდი, თუნდაც შანსონის სტილში, თუნდაც პოპის სტილში. მინდა რა თქმა უნდა, ну, ისევ და ისევ თავარი იყოს მშვიდობა და რა თქმა უნდა სურვილი გვაქვს და რა თქმა უნდა ფინანსებია საჭირო ამისთვის ყველაფრისთვის და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ ხელოვნებაში და მუსიკაში წამოვა მაინც ეს აღორძინება ისევ მოხდება ჩვენთან მუსიკა ესტრადაზე თუ შოუ ბიზნესში ხელოვნებას დაფასება ნამდვილად ჭირდება გაფრთხილება ჭირდება და სტიმული ჭირდება ძალიან ნიჭიერი მომღერლები ყავს და საწოდაობაა რომ არ განვითარდეს ამ ხრივ ჩვენი კულტურა და ნახოთ. იმედი მაქვს მშვიდობასთან ერთად ყველაფერი კარგად იქნება. ნუ მშვიდობა თუ იქნება, შესაბამისად ყველაფერი აღორძინებისკენ წავა. მადლობა თქვენ კიდევ ერთხელ მოგზაინებისთვის და გავაჟღეროთ მეტლე ჩვენს ტალღაზე ქეთი ციკლაური. გადაცემაში რადიო თურმიტი.